რამდენად უსაფრთხოა ბაზრობაზე საღდგომოდ გამოტანილი კვერცხის საღებავები, ამით მეგა-ტვ-ის განამღები ჯგუფი დაინტერესდა. როგორც გამყიდველებმა ჩვენთან საუბრისას განმარტეს, პროდუქტი უსაფრთხოა და მოსახლეობას თავისუფლად შეუძლია მათი გამოყენება. შეესაბამება ეს თუ არა სიმართლეს, ამ კითხვით ჩვენ სურსათის ეროვნული სააგენტოს მივმართეთ. როგორც სააგენტოს წარმომადგენელმა განმარტა, მათ მიერ არ მომხდარა წინა საღდგომოდ ბაზრობაზე გამოტანილი კვერცხის საღებავების ხარისხიანობის შემოწმება, თუმცა რეკომენდაცია ასეთია: შეიძინეთ ეტიკეტირებული პროდუქტი. Რეგულარულად არ ხდება ამის რეალიზაცია. ეს ახლა ბუნებრივი წარმოშობის საღებავი არის და ეს ტრადიციულად ხდება ამის შეღება და რა თქმა უნდა ისაფრთხეს არ წარმოადგენს. ხოლო ეს შემთხვევაში თუ ეხლა არაკეთილ ფინანსიერ პირები იყენებენ ამას, ეს რა თქმა უნდა შესაძლებელია გარკვეულ დონეს რაღაც არხეს წარმოადგენდეს. რეკომენდაცია იქნება მხოლოდ ერთი, ის რომ ერთი პირველი შეიძინონ ყოველთვის ნებისმიერი პროდუქტი, მათ შორის სასურსათო პროდუქცია, სურსათთან დაკავშირებული ნებისმიერი პროდუქტი შეიძინონ მხოლოდ ორგანიზებული ვაჭრობის ადგილებში. მაღაზიებში მოხდეს ან მარკეტებში, ამის ადგილებს რაც მიკვლევადი არის პროდუქცია, მწარმოებელი, დისტრიბუტორი და ასე შემდეგ. მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ მოერიდონ ესეთ საღებავების გამოყენებას და ტრადიციული მეთოდით, რაც იღებებოდა წლების საუკუნეების განმავლობაში, კვერცხი გამოიყენონ ის მეთოდი, ხო? აი ესეთ ხელოვნურად დამზადებულ საღებავებს, რომელთა ის სხვადასხვა ფორმით იყიდება, ეს არის ვითომ გამზადებული, დაფქული ან სხვა ფორმით სხვადასხვა ფერის საღებავები. ამიტომ მოერიდონ გამოყენონ ტრადიციული მეთოდით, ღების მეთოდით. სახელმწიფოს ამ შემთხვევაში, როგორ გითხარით, 2000 წლამდე ფიზიკური პირების კონტროლი შეჩერებული არის და თან ეს აუცილებლად, ეხლა რაზე არის საუბარი, რომ ეს ხოლმე უნდა იყოს განსაზღვრული, როგორც სასურსათო საკვებდანამდე, სურსათის საღებავი. ის ესეთ შემთხვევაში, თუ ის არ არის სასურსათო საკვებდანამდე, ანუ საღებავი ნივთიერება, ასეთ შემთხვევაში სურსათგომოდის გამოდელობა მაშინ არ გავრცელდება. მაშინ აი რომელი კანონმდებლობით რეგულირდება? ეს უკვე მაგალითად, თუ ესა ფალსიფიკაცია ნებისმიერ შემთხვევაში სასურსათო დანაშაულებს, თუ ისინი მოხმარებას ანაც აწყობენ, როგორც სასურსათო საღებავს, მაგრამ ზნეობრივი ეს არის.